Марина Эзугбайя, როგორც გითხარით, ამ წუთებში ჟურნალისტებს ხვდება და ახალი პაციენტების შესახებ ბოლო ცნობებს მოგვაწვდის პირდაპირ ეთერში თავთ ინფექციური საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიას. Დღეს ქვეყანაში მხოლოდ ორი ახალი დადასტურებული შემთხვევა გვაქვს, იყო 851 და არის 953. გამოჯამთელებულიც ორია, 828-დან 830-მდე. Გამოჯამთელების პროცენტული მაჩვენებელი კვლავ 87% არის ინფიცირებულებიდან გამომდინარე და ამ ეტაპზე კურნალობს COVID ცენტრებში 108 პაციენტი. ეხლა ეს ორივე ახალი დადასტურებული შემთხვევა კვლავ საწვითო ავტომანქანების ძღოლები არიან და ყველა შემოტანი, ორივე შემოტანილია და საერთოდ ბოლო რამდენი ხანია, ეხლა ჩვენ დაახლოებით ორ კვირაზე მეტია თუ არ ვცდები, ძირითადად სულ გვაქვს აი შემოტანილი შემთხვევები და ძირითადად საწვითო ავტომანქანების მძღოლები არიან. შიდა გავრცელება ძალიან მინიმალური გვაქვს. დღეს დასაიმედებელია ჩვენ შემთხვევაში. ახლა ჩვენი ცენტრის მონაცემების 24 პაციენტი ყავს დადასტურებული, გუშინ ჩვენთან არც გამოჯამთელებულა და არც შემოსულა არავინ. ყავდა 24 და ყავს 24 პაციენტი. ყველა პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია, არც ერთთან არ შეინიშნებოდა ამ დღეების განმავლობაში დაავადების პროგრესირება და მათი უმეტესი ნაწილი საშუალოზე მსუბუქები არიან. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორია? ახალი ინფიცირებულების არ ვიცი საწვანა ჩვენთან არწვან მე ვერ გეტყვით მათ შესახებ. მადლობა ხვალ ხვალ არ ვიცი მეგობრებოდა მოუწევთ. ეს იყო ჩართვა ინფექციური საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიიდან, როგორც მოისმინეთ, ახლა საქართველოში სულ არის 108 COVID ინფიცირებული.